მოგესალმებით მეგობრებო, როგორც იქნა ეშველა ჩვენს ეფაც. რა თქონდა, დარჩენილი გაკეთებულია ყველაფერი, წყლის სისტემაც კი არა და საწრეტები გაწმენილია. აი ეს იყო ორივე მხარეს. ძალიან ბევრია რაოდენობრივად. Ну, окей, там харе იმდენად არ გონწვალა. მისადგომად ადვილია. გაიგეთ, გამოჩდა ყველაფერი ჩანს. ქვემოთ აქ პატარა რეზინგები აქვს. საწები შავები, ახლა არ გამოჩდება კადრში. მეორე მხარესაც გაწმენილია, მეორე მხარე ცოტა გაგვიჭირდა, იმიტომ რომ მისადგომად ადვილი არ არის ვიწრო აქ. ელი შესაყოფი ფაქტიურად ხელს ვერ ჩაღობ. ამიტომ ჯადოს ნური პილასოსით ეს ყველაფერი ამოვიგეთ. ანტიფრიზით შევცვალეთ. ორიგინალი, რა თქმა უნდა, BMW გრუპის გამოხდილი წყალი. და დაგვრჩა ეს პლასმასები და რამოდენიმე 1000 პატარა შვილები. ესენი დასამაგრებელი. ეს უკვე ხვალი იქნება, YouTube-ში დამთავრებულია, აი ღირსა. ეს იყო და ეს